ულამაზესი ქალბატონი, არაჩვეულებრივი ბებია, ინგა ბლესსი არის ჩვენი სტუმარი თავის ინტერნაციონალურ ოჯახთან ერთად, რომელსაც თავად გაგვაცნობს და ჩვენ ისე გავერთეთ, უკვე ისე გავერთეთ, რომ აი არ ვიცი, გამოვეთიშოთ ყველაფერს. დილამშვიდობის, მოგესალმები. გამარჯობა, მოგესალმები. მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. მადლობა, მოგესალმებით. გაგაცნობთ, ჩემი ქალიშვილი, მარიამ ალტიდორი, მეუღლის გვარს ატარებს, რა თქმა უნდა, შვილიშვილი ლუკა, პრინც ალტიდორი. Leila, Princess Altidor. Leila! Ojahi Ramagaria. Nelson. Altidori, როგორც კი გავიგონე გვარი, ფეხბურთელი ვიცი, ამერიკელი ჟოზე ალტიდორი და ნათესავე მეთქი რაღაცა, სანათესავო იქნება, მაგრამ ალტიდორები ისეთი გვარი არ არის. ესე იგი, ინგას რო შეხედავთ, როგორი ლამაზია, როგორ ფორმაში ხარ ყოველთვის, რაღაცა ბებიობის, ბებია სტატუსი, რაღაც ცოტა. ბებიობის ელფერი არ არ. ხო და აი როგორ მოირგეთ და აი ეს ამპლუა როგორ მოირგეთ? ძალიან დიდი სიამოვნებით, იმიტომ რომ თვალწინ მქონდა დედა ჩემის მაგალითი, რომელიც 37 წლის ასაკში გახდა ბებია. მე რა მიჭირს, მე 45 წლის ვიყავი, როდესაც გავხდი ბებია. შესაბამისად, დედასთან შედარებით არც თუ ისე ადრე და რა ვიცი, სიამოვნე. აი ეს გავესწარი ორივე მშობიარობას. მართლა? ჩემს თვალწინ დაიბადნენ ორივე. კი, მაიამიში, მაიამიში ცხოვრობენ ხსენებად. და აი ასეთი ფერადი ბავშვები ყავს. ულამაზესი და უშენიერი. კი. აქ ჩამოვიდნენ სტუმრად და გარეთ რომ გადიან, ესე იგი ყველა ერთი სული აქვს მასზე. აუ, პირველი მეცე გავაკეთე. და გასვლების პროცესია საოცნება, დამიჯერე ხალხო. მე არ ვარ შორს მოზრდილ თმაზე ამ ყველაფრისგან და რა მაგარია. მოდი ინგასგან დავიწყო და სიყვარულის ისტორია მოვაყალოთ, როგორ თქვენი სიყვარულის ისტორია, თქვენი და თქვენი მეუღლის, იმიტომ რომ როგორც ვიცი, 20 წლით უმცროსია, ხო? გავიგეთ თქვენ. ყველაფერი ვიცი, ჩიტმა მოგვიდანა ამბავი. მოგვიყევი. აბა ბრძა. მე არ ვიცი. მე ვიცი. ჩემი შვილის ტონლია, მარია. ასე გამოვიდა რა ქნა. ძალიან კარგი. ესე გამოვიდა, იმიტომ რომ სიყვარული არის ასეთი. ვიზუალურად ისე გამოიყურებით, რომ საერთოდ არ არის გასაკვირი ყველაფერი. აკე ეს აი, გადის ახლა კადრი, კადრს ხედავს ჩვენი მაყურებელი, თქვენი და თქვენი მეუღლის ფოტოები. და საქმე იმაშია, რომ მე 30 წლის მგონია ჩემი თავი. ესე მარა 30 წლის ვარ. მაკვნას დაბადების დღე რომ მქონდა, მეუბნება, აი დედა, მე შენი ასაკის გავხდი, შენ რომ ხარ 30. მე 30 წლის კი ბატონო ასი. დიდი შემოვლები. მარად მწვანე. ამ ანუ იყავით ისე აი ამ ანგელოზების ბებიობისთვის მზად. სანამ მოევლინებოდნენ? ალბათ კი, იმიტომ რომ ვერ ვიტყვი რომ რაღაც განსაკუთრებული მზაობაა საჭირო. შვილი გაყენებს ამ მოცემულობის წინაშე, რომ დედა ფეხზე მეტوار, ველოდები ბა. ეს შენი ვალია? ბებია. დიდათ ესეთი თავგამოდებული ბებია არ ვარ, გავამხილ ჩემს თოდვას. მართლა? მაგრამ შეძლების დაგვარად, რაც ჩემს ძალებშია და რაც ჩემს ხელთა ვეხმარება. თუმცა მარიამი მაიამიში ცხოვრობს, მოგეხსენებათ. იქ არც თქვა დედა ჩემი, არც მეორე ბებია მისი, არც მეუღლის დედა არ ცხოვრობს, არც მე არ ცხოვრობ მუდმივად და ცოტა უჭირს ორ ბავშვთან ერთად კაცების გარემოცვაში, იმიტომ რომ мама მისი თავისი ძმა მასთან ერთად არიან იმ ქალაქში და ნუ არაუშავს, ხო, ნუ ასეა. მე რა მაინტერესებს იცით, ანუ თქვენ ყოველთვის ასწავლით ქალბატონებს, თუ როგორ უნდა იყვნენ ბედნიერები, სიმშვიდე როგორ ქონდეთ და ასე შემდეგ. თავად თქვენ რა გჭირდებათ ბედნიერებისთვის? მე თავად ბედნიერებისთვის მჭირდება მარტო დარჩენა აუცილებლად, დრო და დრო. ხალხი ძალიან მიყვარს, აქ ლეილა გიჯღაბნით მიყვარს. აი ჩვენ ფურცელს მოვხვდით. მოდი აი აი აქ დავხარ. ეს ის შეღებილი ახალი მაგიტი. გადაგიღებავს თავიდან, ღებო მიყვარს. ესე იგი მარტო დარჩენა. განსაკუთრებით მიყვარს ეს დილის ყავა და დილით მშვიდად გაღვიძება. რას დღეს არ გამოგვივიდა? დიდი ბოდიში, მაგრამ ახდება ხოლმე. კი, ნამდვილად. და ასე ახერხებთ ხოლმე? კი, იმიტომ რომ ნუ
დამსაქმებელი ჩემი თავის მეთითონ ვარ, დილით ვიღვიძებ ცხეთაში. თქვენი განკარგულების დროის ჩვენთან. ცხეთაში ცხოვრობ, მოგეხსენებათ და დილით ჩუმად 1 საათი გარეთ მე ყვავილების მოვლა, მიწასთან, ბუნებასთან ურთიერთქმედება და ეს მავსებს. მაგრამ ამავ დროს მჭირდება ადამიანები, მიყვარს ადამიანებთან ურთიერთქმედება, მიყვარს ადამიანები და ხან ჩემთან ჩამოდიან, ხან აგერ მე გამოვდივარ ქალაქში და ასე. სულ მიყვირს რა, აი თქვენი პროფესიის ადამიანები, რომლებიც მართლა ძალიან ბევრ ადამიანს ეხმარებით, თქვენ გაქვთ ისეთი სტატუსი და ისეთი პროფესია, რომ სრულად უცხო ადამიანს შეუძლია მოვიდეს და დაიცალოს თავიდან ბოლომდე თქვენთან, ხომ ასეა? კი ბატონო. თქვენ რამდენ, ანუ გამომუშავებული გაქვთ რაღაცა თქვენთვის ფარი, ხო? იმიტომ რომ ძალიან ბევრ უარყოფით საწყო ისმენთ ყველასგან და ძალიან ბევრისგან, ხო? კი, პრობლემით მოდის. კი, პრობლემით. აი ეს თქვენთვის რამდენად შეიძლება, ახლა უკვე შეიძლება კიდე დარწმუნებულიც ვარ, უკვე გამომუშავებული გაქვთ ამ ყველაფრის მიღების, გადამუშავების და თქვათ იცით ამას სპეციალურად ვსწავლობ ფსიქოლოგები. პირველ რიგში თავად გავდივართ ფსიქოთერაპიას იმისათვის, რომ აი როგორ ვართ ადამიანები, დაუმუშავებელი ადამიანები, ხო, რომ სხვისი ტკივილი თუ შენს ტკივილთან ახლოს არის და შენც ეს გადატანილი გაქვს, ან ეს პრობლემა გაქვს, გაწუხებს, იმ წუთასვე წამოეგები და იწყებ მასთან ერთად აი ამ ნეგატიურ ემოციებში გადაშობას. და ამას თერაპიას გავდივართ მუდმივად, რომ არ გქონდეს აი ეს წამოსაგები მომენტები. კი, გასაგებია. გასაგებია. ხო, იმიტომ რომ მართლა ბევრჯერ მიფიქრია მაგ თემაზე, რომ რამდენად ძლიერები ხართ, თქვენ მომზადება გაქვთ ამ ყველაფრისთვის, ძალიან ისეთი სერიოზული, რომ იმიტომ რომ ყველაფერს უსმინო. ადამიანი რომ მოდის, ის უნდა შენგან რესურსირებული შევსებული წავიდეს და არა პირიქით რომ. კი, დამშვიდებული და დავჭერეთ ვინდერულოთ და ვიტიროთ, არა, რა თქმა უნდა. ესე იგი, მარია, მე ვიცი რომ ამ კითხვის დასმის უფლება მაქვს. არა, ასვის. აი, ხო, აი როგორ და რატომ მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ არაქართველ მეუღლეზე გათხოვილიყავით, ასე რომ ვთქვათ, ხო? მეხუთე კლასიდან ვოცნებობდი, რომ აშერის ცოლი გავხდარიყავი. არა, ზემო, რა მაგარია. აშერი და 50 cents-ზე ვაბუდე. მართლა? მეხუთე კლასიდან, ამიტომ ოცნება ამიხდა, აშერივით მდიდარი არ არის, მაგრამ მე მაგრამ 50 cents-ივით რეპავს. აშერზე ბევრად სიმპათიურია ჩემი. აუ, შეიძლება. აუ, აი რა მაგარია. სიდედრის ის რა ქვია, პოზიციაში ძალიან პოზიტიური ადამიანია. ღარი ყირო. ეს რაღაცა უნდა თქვა, ხასიათია, კაი, როგორც ნამდვილ სვანს. არა, სება. რა ნორმალი. მართლა? დიდი ხმე. მარა ძაა კეთილი. საქართველო მოწონს? ძალიან და ერთხელ ვთქვა, რომ მე აქ თუ ჩამოვალ, აღარ წავალო. ამიტომ ჯერ არ ჩამოვალ. ჯერ არ ჩამოვალ. აუ, შეიძლება იმას ვიტყვი გარუჯვაზე. კი, კი. ესე იგი, მარია, მე თინეიჯერი რომ იყო, ძალიან მოდაში იყო გარუჯვა. და ნუ ყოველ დღე დადიოდა სოლარიუმში, უშლიდით და ეხლაც ძალიან უყვარს ალბათ, ამიტომ ცხოვრობს მაიამიში, მუდმივში ცხოვრობ. კი, კი. და გამომიტყდა ასეთ რაღაცას, რომ მე რო დავდიოდი ასე ყოველ დღე გასაროჯათო, ვოცნებობდი რომ შავი ხმარი, შავკანიანი მყოლოდა, რომ ჩემ ბავშვებს გარუჯვა არ დაჭერებოდა. აი, აუ, ხდაოთ ამ. ისინი მე ყველაფერი ხდა. სად ქონდა გათვლები, ხედა? სად გათვლა? რო ბავშვები არ დამეწვან, ნორმალურად იყვნენ წყარად შვიდა ზღვაზე სანაპიროზე. და ეს ტები არის სიკი. მე როგორც ვთქვი, უკვე ის ქართული ცოტა. ცოტა კი არა, მე ნახე რასაც. მართლა? არჩევანელია. თქვენ წავედით. ლუკა, მიესალმე, ბები, თქვი გამარჯობა. ლუკას მიკროფონი ხო აქვს მას? აჰა, მოდი, აბა მიკროფონი თქვი. აბა, ლუკა დაგველო. ესე ხო არ გამორთე ეს? მოდი, აბა თქვი, გამარჯობა. ლუკამ გადააკეთეს ეს. გამარჯობა. გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. არა. აჰა. ლუკა, რამდენი წლის ხარ? 4. რამდენი წლის ხარ, მითხარი? 4-ის. იცი ესა. იცი რა ხმა ისმის, ეხლა ტელევიზორში ყველას ესმის. აი ჩემი ხმა ისმის. ტელევიზორში ჩანხარ. თქვი? და ესე. აი, გეხე გესმის? ხო, უთხარი რამდენი წლის ხარ? 4. თქვი 4. 4. აი ჩა. 4. 4. თქვი მე მიყვარს ხაჭაპურიც თქვი ბარა? მიყვარს აპაპური. აპაპური მეც მიყვარს. ახლა აი ხაპაპური მომსა. თან რაც თავარია, როგორი ნაციონალური ქართული ნაციონალური სამოსით არის წარმოდგენილი. ჩვენი
ჩვენი პრინცი და პრინცესა, მოდი დავანახოთ შენის ჩაცმულობა ჩვენს მაყურებელს ნახე. აი დაჯექი ესე ესე ქენი ხელი. ესე ქენი ხელი. თავადურად პრინცულად. ხო, დორა. ხო, დორა. აგე, აბა ლეილა შეხედე ნიკო. დიახ, ნამდვილი პრინცესა. ლეილა პრინცესა. ნამდვილი პრინცესა. ესე მაიამიში ხართ ცირითად და ესე სტუმრობთ საქართველოს. ჩვენ ნახევარი ჩამოვდივართ, ვცდილობ ყოველწას ჩამოვიდე. მე მეც, აი მეც ვარ. და ნათესავები და დიდი ბაბუები რომ მოინახოთ. და როგორც უკვე გავიკეთ, ესე იგი ჯერჯერობით მხოლოდ თქვენ შვილებთანთან, ანუ მეუღლე ერთხელ თუ ჩამოვედიო და ის რომ უშგულში წაიყვანო და მესიაში და დარჩეს იქ. აკუნდა ვიცხოვრო. საერთოდ არ ესე ვიზუალურად ფოტოებით რამდენად უყვარს საქართველოს ანუ ესე კი ძალიან უყვარს იმიტომ რომ საიდანაც თვითონ არის ჰეიტი ხო დიახ ჰეიტი კი ბატონო იქაც მთელი აგორიან კი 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 ბატონო გადასარევია ხო მოკლედ ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ, წარმატება უნდა გისურვოთ. მეგობრებო, ძალიან მაგარი პრინცი და პრინცესა ყავდა სტუმრად. უშველიერეს დედასთან და ბებოსთან ერთად. რატო დამაჭერინე ეს მიკროფონი? და მიკროფონი მიმღერო.